აჭარის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის წარმომადგენლების სარეაბილიტაციო ცენტრ ფანშეთში შეზღუდული შესაძლებლობის სტატუსის მქონე ბავშვთა და ზრდასრულთა რეაბილიტაციის სამინისტროს პროგრამების მიმდინარეობას გაეცნენ. მინისტრი სარეაბილიტაციო სერვისებით მოსარგებლეთა მშობლებს შეხვდა, ასევე პროგრამების შედეგების შესახებ ინფორმაცია დაწესებულების წარმომადგენლებისგანაც მიიღო. უწყების ცნობით მიმდინარე წელს შეზღუდული შესაძლებლობის სტატუსის მქონე ბავშვთა და ზრდასრულთა რეაბილიტაციის პროგრამების ბენეფიციართა რაოდენობა და ბიუჯეტი გაიზარდა. უწყების ცნობითვე მაღალი მომართვიანობის გამო დამატებით გაიზარდა აუტიზმის სპექტრის დარღვევების მქონე ბავშვთა რეაბილიტაციის სმენა დაქვეითებულ მოქალაქეთა სმენის აპარატებით უზრუნველყოფის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე და ხანდაზმულ პირთა სხვა დამხმარე საშუალებებით უზრუნველყოფის პროგრამების დაფინანსებაც. Ხაშხვით ჯანდაცვის მინისტ, გავიცემთ სიახლეებს, მოისმინა ჩვენი. ჩვენ ჩართული ვართ ჯანდაცვის პროგრამაში. მშობელი უფრო მეტ საჭიროებას ხედავს შვილზე. ჩვენ საჭიროებებს მივიტანთ ჯანდაცვის მინისტრამდე და შემდეგ დაველოდებით შემდეგ ეტაპებს. Თუმცა დღევანდელი სიახლეებით ძალიან კმაყოფილი ვარ და დიდი მადლობა მინდა გადავუხადო მათ. დღევანდელი შეხვედრა და მსგავსი ტიპის შეხვედრები მნიშვნელოვანია და აუცილებელიც კი არის, რადგან ეს სერვისი სწორედ ბავშვებს და ოჯახებზე არის ორიენტირებული და მათი მოსაზრება მნიშვნელოვანია, თუ რა საჭიროებებს ხედავენ სერვისის განხორციელების პროცესში, რა ბარიერებს აწყდებიან, რა იქნებოდა უკეთესი მათი შვილებისთვის და თავად ოჯახებისთვის. სწორედ ამ გამოწვევებზე ვისაუბრეთ დღეს ჩვენ. ერთ-ერთ სარეაბილიტაციო ცენტრში ფანშე კერძოდ ვიმყოფებოდით, სადაც შევხვდით მშობლებს, რომელთა შვილები გახლავთ აუტიზმის სარეაბილიტაციო პროგრამაში ჩართული. მოგეხსენებათ, ყოველწლიურად იზრდება პაციენტთა რაოდენობა, რასაც რამდენიმე ფაქტორი უწყობს ხელს, მათ შორის დიაგნოსტიკაზე ხელმისაწვდომობის ზრდა, უფასოასრულად დიაგნოსტიკა აუტიზმზე და აგრეთვე მშობლების ცნობიერების დონის ამაღლება.